ერთი დარბაზი გავაკეთეთ, გადაწყვეტეთ რომ მიუძღვნათ ფერწერას და დანარჩენი არის ფოტო ნამუშევრები, ფოტო ინსტალაციები. ერთი ქანდაკებაც იქნება, ძალიან საინტერესო. 2016 წელს გადავწყვეტეთ რომ ეს პროექტი გაგვეკეთებინა ქუთაისში, ესე იგი გადმოგვეტანა თბილისიდან ქუთაისში. ქუთაისში ვიყავით ჩამოსული და თვითონ ძალიან საინტერესო ქალაქი იყო ჩვენთვის, თავისი ტრადიციებით, აი კულტურით. უცხოელი მხატვრები ჩამოყვა, უცხოელი არტისტები. წელს დიდი დოზით არის წარმოდგენილი უკვე საქართველო. მამუკა ცეცხლაძე, ლია შველიძე, გელა პატიაშვილი. წელს იქნებიან საბერძნეთიდან სტუმრები, იქნებიან ლიტვიდან, ჩამოვა ლატვიიდან გალინა მაქსიმოვა, რომელიც არის არტრიგის დამაარსებელი და ჰეპი არტ მუზეუმის დირექტორი. ჩამოდის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმის დირექტორი ქაბოტონი მარია ცანცანოღლუ, რომელიც ჩვენი პარტნიორია, ის წარადგენს თანამედროვე ბერძნულ ხელოვნებას. ჩამოვა ძალიან დიდი დელეგაცია ფრანგული, არა ვიზუალური ხელოვნების მხრიდან, არამედ იქნებიან რესტავრატორები და კულტურული მემკვიდრეობის სპეციალისტები, რომლებიც ჩაატარებენ მასტერკლასებს, სემინარებს. წელს გვეყოლება ძალიან ცნობილი არტისტი, ესეთი მაურო მარჩენარო, რომელიც პერფორმანს გააკეთებს მუზეუმის სივრცეში. ფიქრობთ, რომ ძალიან საინტერესო იქნება იმათვის, ვინც ნახავს ამას. წელს წარმოდგენილი იქნება ფოტოკინო მუზეუმის არქივიდან ქუთაისის ძველი ფოტოები. ჩვენ მოწვეულ მხატვრებს, ხელოვანებს ვაძლევთ საშუალებას, რომ საქართველოში აწარმოონ ნამუშევარი და მე ან განაახლონან რაღაცა სეგმენტი და ამატონ ზემოდან და მოკლედ ორიგინალურ ნამუშევრებს ვქმნით. გვაქვს კოლექცია, რომელსაც წელს გამოაცხადებ და ქუთაისის მერიას გადავცემთ უსასყიდლოდ აი ამ ნამუშევრებს, რამოდენიმე მხატვარს, რომელთა შორის არიან ქართველებიც, არიან ფრანგებიც, არიან სხვა ქვეყნის წარმომადგენლები. ბოლო საკითხი, რომელიც გამოთქვით სურვილი რომ ყოფილიყო, კაკაბაძის სურათების გალერეის ბაზაზე შექმნილი იყო თანამედროვე ხელოვნების სპეციალიზირებული ბიბლიოთეკა, სადაც ადგილს დაიდებდა როგორც ხელოვნების ისტორიის და თეორიის, ასევე პრაქტიკული ნაწილის ჟურნალები, გამოცემები თუ კატალოგები, რომლებიც ძალიან მნიშვნელოვანია მხატვრისათვის. უზარმაზარი კოლექცია გამოიგზავნა გაერთიანებული მუზეუმებიდან სალონიკიდან და მოდის გზაშია მოკლე წიგნები აპოლონია მხატვრული პროგრამების და ჩემი ქარავანსარაის სახელით. ჩვენც ჩამოვიტანთ ძალიან ბევრ წიგნს წლის განმავლობაში. ჩამოგვიყალიბ და ძალიან ფართო წერე მეგობრები სხვადასხვა ქვეყნიდან დიდი მოლოდინით ელოდებიან, თუ როდის ჩატარდება ქუთაისში, როდის ჩატარდება საქართველოში ასე თუ ის პროექტი, რომ მიიღო მონაწილეობა. და ასევე განსაკუთრებულობა ქარავასარაის პროგრამაში, რომ ყველა ის ქვეყანა წარმომადგენლობა, ხო, ეს არის მხატვრის დონეზე თუ ეგეს კურატორის დონეზე თუ მუზეუმის დონეზე, ყველა ცდილობს შემდეგ რომელიმე ქართველი არტისტი, მხატვარი თუ სხვა დარგის სპეციალისტი მიიწვიონ და მონაწილეობენ შესაბამის ქვეყანაში ამა თუ იმ პროექტში. 18 მაისს უკვე გვაქვს გახსნა კაკაბაძის სახელობის გალერეაში, ეს იქნება ცენტრალური გამოფენა. 19-ში ყველას ვიწვევთ ბოტანიკურ ბაღში. ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო დღე გამოვა.